خب مسی ما تو نمی خب یه آرمیسی هم اصلا که بدا ჩვენ მოვედით აქ უკმაყოფილო ხალხი მოსახლეობა სოფელ ჩიგუნეთიდან ქონდა მოთხოვნა შიშის თაობაზე მოდი ზამთარი და გვინდა შიშა მოგცეს შორს იქა ფასიჟდება 400-500 ლარი ეს არა ამის საშუალება ხალხს ჩვენ გამოგვიყეს შეშა სადაც 12 კილომეტრი არის დაცილებული გლეხს ამის შეძლება არა 300 და 400 ლარი უშდება და ჩვენ ახლოს ვითხოვთ ტყეკაფრის გამოყოფას არც ერთი მოსახლე არ დარჩება შეშის გარშე იქიდან გამომდინარე რომ დანომრილია უკვე ჩვენ ზაფხულში მივიღეთ პრევენციები რომ გლეხი შესულიყო ტყეში და მოიჭრა ტყე ეხლა რაც შეეხება ჩიქუნეთის მოსახლეობას მოგეხსენებათ რომ ცოტა შორსაა ტყე ანუ შეშაშე მასალა დანომრილი თუ იქნება ამის საშუალება რომ ახლოდან მოიტანონ ჩიქუნეთის მოსახლეობამ საშეშე მასალა თავისთავად დაინომრება იქ სადაც მოსახლეობა ითხოვს და ახლოდან გამოიტანებენ